ახლა უნდა ვისაუბროთ თემაზე, რომელიც მნიშვნელოვანია ყველა ჩვენგანისთვის. ყველასთვის, ვინც გავდივართ ქუჩაში, ვიყენებთ ტრანსპორტს ან გადავადგილდებით ფეხით. ყველამ ვიცით, რომ ქვეყანაში მომხდარი ავტოავარიების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ ავტომანქანის არაფხიზელ მდგომარეობაში მართვას უკავშირდება. კანონი ნასვამ მდგომარეობაში მართვაზე უკვე გამკაცრებულია. რა შედეგებს ელოდება ამ კანონის ძალაში შესვლის შემდეგ? შინაგან საქმეთა სამინისტრო ამას ჩვენი სტუმრისგან გავიგებთ სულ რამდენიმე წამში. ახლა კი ერთად ვნახოთ ვიდეო რგოლი, რომელიც სამინისტრომ ნასვამ მდგომარეობაში მართვის პრევენციისთვის მოამზადა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად შევაჯამებთ ამ ყველაფერს. მან ჯერ კიდევ არ იცის, რომ ტრავმა ავტოავარიაში ადამიანი იმსხვერპლა. ალის საჭესთან კვლელია. ხო, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის დირექტორი გიორგი არსოშვილი შემოგვიერთდა. დილამშვიდობის ბატონო გიორგი. ძალიან ძიმე კლიპია, მოკლე, მაგრამ ესე ზუსტად რომ ასახავს რეალობას. სულ პატარა სტატისტიკური მონაცემი აი ამ ზაფხულის სამთვის სტატისტიკას გავაცნობ მაყურებელს. 1616 ავტოსაგზაო შემთხვევიდან 46 ადამიანი დაშავდა და 2 დაიღუპა, სწორედ იმის გამო რომ ნასვამი მძღოლი იჯდა საჭესთან. რას ელოდებით ამ კანონის გამკაცრების შემდეგ? როგორ უნდა შეცვალოს ეს სურათი კანონმა? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის და ამ მიმართულებით არაერთი ღონისძიება ტარდება. რა შეეხება კლიპს, ნამდვილად ძიმე კლიპი არის, მაგრამ ასახავს იმ რეალობას, რაც გვაქვს და ამ კლიპის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება და სამოქალაქო პასუხისმგებლობის გამტკიცება. ამ კლიპის გადაღებისათვის მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამერიკის შეერთებული შტატების ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლისა და სამართალდამცავ ორგანოებთან თანამშრომლობის ბიუროს. ვფიქრობ, რომ ეს კლიპი ძალიან კარგად ასახავს არსებულ რეალობას. სამწუხაროდ კლავ არის ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევა, როდესაც ალკოჰოლური თრობის გამო დგება უმძიმეს შედეგები. ამ მხრივ ჩვენ, როგორც აღვნიშნეთ, დავაინიცირეთ საქართველოს პარლამენტში რამოდენიმე საკანონმდებლო ცვლილება, რომლის საფუძველზეც საკმაოდ გამკაცრდა პასუხისმგებლობა ალკოჰოლური თრობის ქვეშ გადაადგილების მხრივ. ასევე უნდა აღინიშნოს, აქვე მინდა კითხოთ, ბოდი შეინათიამაც ახსენა, რომ უკვე გამკაცრებულია კანონი და თქვენს ბრძანეთ, თუმცა საინტერესოა, აი ვინც არ იცის, რა იგულისხმება ამ გამკაცრებაში, აი ამ ეტაპზე დღესდღეობით ქვეყანაში რა კანონი მოქმედებს ნასვამი მძღოლის საწინააღმდეგოდ? კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ ზოგადად საერთოდ იკრძალება ალკოჰოლური თრობის ქვეშ გადაადგილება. ამ მხრივ ახლა არსებული კანონი გამკაცრების იმ მხრივ შეიცვალა, რომ ამ შემთხვევაში უკვე მიღებული არის ადმინისტრაციული პატიმრობა, ასევე გაურმაგებული და გაზრდილი არის შესაბამისი საჯარიმო თანხები, რომელიც შესაძლოა დაეკისროს ნასვამ მძღოლს. ასევე, რა თქმა უნდა, მართვის უფლების ჩამორთმევის ვადები არის გაზრდილი. ასე რომ მთავარი ჩემი თხოვნა და მოწოდება იქნება, რომ არც ერთი მძღოლი არ უნდა მართავდეს საჭეს ალკოჰოლური თრობის ქვეშ. ალკოჰოლური თრობის ქვეშ ნებისმიერი მძღოლი არის პოტენციური მკვლელი. აქედან გამომდინარე, ყველამ თავი უნდა შეიკავოს და არანაირად არ უნდა მართოს ავტოსატრანსპორტო საშუალება ალკოჰოლური თრობის ქვეშ. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კანონს თავისი ეფექტი აქვს, მაგრამ კანონის შიშით რა თქმა უნდა ხდებოდეს კონკრეტული ვალდებულებების შესრულება, მაგრამ ჩვენთვის უმთავრესი არის ასეთი ღონისძიებებით და ასეთი კლიპების მეშვეობით კიდევ ერთხელ უფრო ავამაღლოთ საზოგადოებრივი ცნობიერება, თუ რა სავალალო შედეგამდე მიყავს მძღოლი ალკოჰოლური თრობის ქვეშ გადაადგილება. ადამიანებს აქვთ ხოლმე განცდა, რომ რასაუბრ მე, რომ დავლე უფრო ნელა დავდივარ, უფრო წყნარი ვარ, როცა მაგრამ ინტერესები ხო დუნდება მაინც ამ დროს და ისეთ ჭეშმარიტებაზე ვლაპარაკობთ ეხლა, თითქოს არც უნდა იყოს ეს. ანუ ერთი ჭიქა და ორი ჭიქა არ შემეტყობა და ხო. ხო, ის არა ანთებს, ეს გამიგია ბევრჯერ, რომ ორი ჭიქას დავდივარ და მაინც არ ამინთებს. ისე და ისე. აი ეს არის მთავარი პრობლემა. ოღონც არ ამინთოს, ოღონც რაღაცი თავარი დოდა. აი სწორედ აი ამიტომ მინდოდა მეკითხა, გასაგებია, რომ ძალიან ძლიერი
ძლიერი მექანიზმი არის კანონი ნასვამი მძღოლების წინააღმდეგ ასე ვთქვათ, თუმცა კიდევ რა მექანიზმები არსებობს დღესდღეობით, რითიც შეიძლება რომ უბრალოდ აი პრევენცია მოახდინოთ აი ამ შედეგების. აიცით ამხრივ ასევე უნდა აღვნიშნო რომ გარდა საკანონმდებლო ცვლილებებისა მიმდინარე წელს ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები გატარდა. უშუალოდ საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის კონტექსში შემიძლია მოგახსენოთ, რომ წელს გარდა სხვა ძირითადი მიმართულებებისა, ჩვენ შევძელით საქართველოს მასშტაბით დამატებით 645 ვიდეო კამერის მონტაჟი და საქართველოს მასშტაბით უკვე ფუნქციონირებს ჯამურად 5400-ზე მეტი ვიდეო კამერა. აქედან ჭკვიანი რამდენია? აქედან არის დაახლოებით 1831 ჭკვიანი ვიდეო კამერა, ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი, ასევე გვაქვს ზოგადი ხედვის ვიდეო კამერების კონტროლის მეშვეობით საგზაო უსაფრთხოების ერთ-ერთი მექანიზმი და რა თქმა უნდა ერთ-ერთი საუკეთესო მექანიზმი, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ, ეს არის სიჩქარის სექციური კონტროლის მექანიზმი. ანუ ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე საშუალო სიჩქარის გამოთვლა ხდება. და ის ძველი პრაქტიკა, რომელიც არსებობდა, რომ ვიდეო კამერას დავინახავ, ნელა გავივლი და მერე გავაგრძელებ ჩქაროს ნუ გადაადგილებას, ну, в этом случае, რა თქმა უნდა, აღარ არის ერთი პრობლემა, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ ესე ტრასაზე ვიყავი რამდენიმე თვის წინ, ამ სექციური კამერების ასე ჩაგ თითქოს ჩაგდებით იყო გამართული, ყველა არ მუშაობდა. იცით როგორ არის? და გამართულია ამ ეტაპზე? შემიძლია გითხრათ, რომ გამართული არის სრულად სისტემა, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, ხა არის შემთხვევები ტექნიკასთან გვაქვს ჩვენ შეხება, არის შემთხვევები, როდესაც შეიძლება რაღაც კონკრეტული ტექნიკური ხარვეზი ქონდეს, ან ავტოსაგზაო შემთხვევა იყოს იმ კონკრეტულ ლოკაციაზე და ან ოპტიკა დაზიანდა, ან შესაბამისი ინფრასტრუქტურა და აქედან გამომდინარე იყოს ეს ხარვეზი. მე როგორც არამძღოლის თვით მაინტერესებს თვითონ ეს ჭკვიანი კამერა რა ფუნქციებს ითავსებს? პირველი რაც უნდა ვთქვათ, ჭკვიანი კამერები ავტომატურ რეჟიმში ახდენენ სხვადასხვა ტიპის დარღვევების დაფიქსირებას. როგორც არის მაგალითად მუნიციპალური ტრანსპორტის ზოლში, ეგრეთ წოდებულ bus line-ში გადაადგილება, ორმაგი ღერძულა ხაზის გადაკვეთა, სკრინშოტს უღებს ამ დროს, სკრინშოტს უღებს, ვიდეოსაც აფიქსირებს და ახდენს ადმინისტრაციული სამართლის SMS-ს მოგდის. კარგი, SMS-ს მოგდის მძრავი. ეგ არის მაგის გამო მოგდის. მაგრამ SMS-ი და დაჯარიმება ჩვენთვის ნამდვილად არ არის თვითმიზანი. ბუნებრივი. ხო, ნამდვილად არ არის. ჩვენთვის თავარი არის არ დაირღვეს საგზაო მოძრაობის წესები, რათა თავიდან ავირიდოთ შემდგომი გართულებები. კარგი, ბატონო გიორგი, ბოლოს რომ რეკომენდაციები მისცეთ მოქალაქეებს, მათ შორის მძღოლებს, რა თქმა უნდა, როგორ უნდა მოიხსნიან, რომ ნაკლები კი არა და არ დაზიანდნენ ადამიანები და მით უმეტეს არ დაიღუპა. ჩვენი მთავარი რეკომენდაცია გახლავთ, რა თქმა უნდა, საგზაო მოძრაობის წესების ზედმიწევნით დაცვა და რა თქმა უნდა, ალკოჰოლური თრობის გარეშე საჭის მართვა. და საერთოდ თრობის, ხო, ეს ხო მარტო ალკოჰოლურს არ ეხება? რა თქმა უნდა, საერთოდ თრობის გარეშე საჭის მართვა. მართო საჭებ ხიზლებმა, რათა მაქსიმალურად მობილიზებულები ვიყოთ და დაუცვათ საგზაო მოძრაობის წესები. კი ბატონო, თქვენც მწვანე შუქს სიარულს გირჩევთ და ჩვენს მძღოლებსაც გირჩევთ, კიდევაც გისურვებთ, კიდევაც როგორ უნდა გათავქეთ, შინაგან აკეთეს ამ დროს რომ ვურჩევ, რომ მწვანე შუქზე იარეთ. ნუ ხო. ბედნიერ დღეს გისურვებთ ბატონო გიორგი. გიორგი არსაშვილი იყო იმედის დილის სტუმარი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების ცენტრის 112-ის დირექტორი.